Раконების მფლობელია პრეზიდენტის დედა და რაფასა შეიძინა მან 20000 კვადრატული მეტრი ფართობის შენობა ნაგებობები უფლება დამცველმა დაჩიცა გურიამ დღეს გიული ალასანიას მფლობელობაში არსებულ საუნივერსიტეტო კომპლექსის ტერიტორიაზე ჟურნალისტებისთვის ექსკურსია მოაწყო. უფლება დამცველის მტკიცებით გიული ალასანია სააკაშვილის გაპრეზიდენტებამდე მეცნიერის ხელფას 400 ლარამდე იღებდა. დღეს კი საუნივერსიტეტო ბიზნესის მაგნატია. დაჩიცა გურიას განმარტებით ალასანიამ ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლა შექმნა. შემდეგ კი ტექნიკური უნივერსიტეტი ეს წელი შენობები და ინფრასტრუქტურა მხოლოდ 200 ლარად გამოისყიდა. მთლიანობაში ეს არის დაახლოებით 15000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და ეს არის დაახლოებით 20000 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა, რომელიც ქალბატონმა გიულიმ ესე სიმბოლურ ფასებად ნელ-ნელა ნაწილ-ნაწილ წაართვა. ნაწილი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს, ნაწილი კი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას. ბათუმში სულ ბოლოს სულ რაღაც ერთლარად გადაეცა მას ზღვისპირა ზოლში. თითქმის 1500 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე დამაგრებული 4500 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა.